მოგესალმებით, მეგობრებო. აბა, როგორ ხართ? ხომ ხართ ყველანი კარგად? მოკლედ, ისეთი საინტერესო რამე მოვისმინე. შეიძლება ბევრისთვის ეს სიახლე არ არის, ბევრმა იცის, მაგრამ ჩემთვის იყო სიახლე. პირველად მოვისმინე ასეთი რამ და გეტყვით ახლა რა არის ეს. ხაჭო, მეგობრებო, როგორც ისეთ ხაჭოში ურევენ ხოლმე სახამებელს და როგორ უნდა გავიგოთ, რამდენად ნატურალური ხაჭო, ანუ რამდენად ხარისხიანია. ასეთი მეთოდით ხო შეგვიძლია გავიგოთ აგრეთვე რძის ნაწარმი, სმეტანა, არც ქართულად სმეტანას რა ქვია, არ ვიცი ერთ სიტყვით. და ხო ხვდებით რა, ყველანაირი რძის ნაწარმი შეგიძლიათ რომ ასეთი სახით გაიგოთ, რამდენად ხარისხიანია. მოდით ახლა და ჩავატაროთ ექსპერიმენტი. მე საყინულეში მაქვს ნაყიდი ხაჭო, შოკის მარკეტში ვიყიდი, აქ ესეთი დასახელების მარკეტია. და საკმაოდ ცნობილი ფირმა, მარკა სხვათა შორის და ნახოთ, გაყინული მაქვს ოღონდ ამ ფირმას. მე ვიდეოს ბოლოში გაჩვენებთ, უკვე რომ ჩავატარებთ ექსპერიმენტს, აუცილებლად გაჩვენებთ რომელი ფირმაა. გამოვიღებ აგრეთვე რძეს, მოიცადეთ, რძეც გამოვიყოთ. ვაი, მე გაიჭედა, მაცივარი. რძეს არ გაჩვენებთ, ხუთის რძეები როა ჩვეულებრივი. ამასაც აქ მოვათავსებ და ჩავატაროთ ექსპერიმენტი. წინასწარ მქონდა ახლა, რადგანაც გაყინული იყო ჩემი ხაჭო, წინასწარ გამოვიღე აი ეს რაოდენობა, ნახეთ, გალღვა და მოდით ახლა ნახოთ, რამდენად ხარისხიანი პროდუქტი იყიდება თურქეთში. ხო, ცნობილია ახლა თურქეთი, ხო? გადმოდის ბოლო-ბოლო თურქეთში საყიდლად. ვაი, ეს დამალო ჯერ სიურპრიზად მინდა დავთო, ესეც. ჰა, რძისთვის დამჭირდება ჭურჭელი, მოიცადეთ. ჭურჭელი მინდა რამე. ხო, აი ეს იყოს, მოდით, ხავის ჩიქა იყოს. ხო, და დავიწყოთ ჩვენი ექსპერიმენტი. ძალიან მაინტერესებს, მეგობრებო. ეს არ არის ახლა, ვიცი რომ ეს იქნება, ასე ვთქვათ, უფასო რეკლამა ამ ფირმისთვის, მაგრამ რას ვიზავთ, მე ამას თქვენს გამო ვაკეთებ, რომ იცოდეთ რომელია ხარისხიანი პროდუქტი, ვინც თურქეთში იმყოფებით, ან თუნდაც არ იმყოფებით და უბრალოდ შეიძლება თუ რაღაც რომელიღაც თურქულ მაღაზიაში წაწყდეთ ამ პროდუქციას. მოკლედ, მოდით ახლა ჩავასხათ პირველ რიგში რძე ჭიქაში. მაინც გამოჩნდა ესე იგი, არ მინდა რომ გაჩვენოთ ჯერ ეს. ესე დავმალავ ჯერჯერობით. ხო, ეს ხაჭო, აჰა, აი რძე ჩავასხი. ცოტა კიდე ხوار შემოვატრიალო კამერა, აი ასე. ო, ეს ხაჭოც აქ მაქვს, აკი ბოტაკ, ეს ჩემი წყალია. და ეხლა რა უნდა გავაკეთოთ, როგორ უნდა გავიგოთ რამდენად ხარისხიანი პროდუქტია? ავიღოთ იოდი, როგორც იქ მოვისმინე, სადაც მოვისმინე იოდი უნდა აიღოთ, მეგობრებო. მაქვს აი ესეთი ნივთი, ოღონდ ხელსახოცი დამჭირდება, რომ არ დაწუწო ამ იმაზე, რა ქვია, მაგიდის გადასაფარებელზე. ხო, და ნახოთ, ეხლა შევამოწმოთ. რამდენიმე წვეთი საკმარისია, უნდა დავასხათ ხაჭოს იოდი და თუ შეიცვალა ფერი, ანუ ხაჭოში თუ ურევია სახამებელი, იოდი და სახამებელი ერთმანეთში შედის რეაქციაში და იღებს მოიასამნისფერო ფერს, ანუ ეს მიანიშნებს იმას, რომ არ არის ნატურალური, ანუ ნატურალური შეიძლება რაღაცა გარკვეული დოზით იყოს, მაგრამ ფაქტი ის არის, რომ რაღაც ურევია, ანუ სახამებელი ურევია, ხო? აგრეთვე რძეც, მეგობრებო, რძეშიც, ნუ როგორც მე მოვისმინე ხო თქვენს, რომ რძეც შეგიძლია თუ ასეთი სახით შეამოწმოთ, რა ვიცი, შევამოწმოთ, მოდით. მაგრამ ეს იოდი რაღაცნაირად ცოტა ამოვიღე, არ მეყოფა. აა, რა, უკან გასულა. საკმარისია. ეხა ნახეთ რას ვაკეთებ. უნდა დავაწყვეთო ამ ხაჭოს.
თუ შეიცვალა ფერი, ესე იგი არ არის ხარისხიანი პროდუქტი, ხოლო თუ დარჩა იგივე ფერის, ხო, ესე იგი საკმაოდ ხარისხიანი პროდუქცია. Ანუ ხარისხიანი რა არო, სახამებელი არ ურევია რა. ნახეთ. საერთოდ არ შეცვლა ფერი, ნახეთ. იგივე დარჩა. ეხლა მე კიდე კარგად გადაურევ ამას. Майнц. Азилот. Икнеп садме იყოს შეყუჟული სახამებელი. Ара, მეგობრებო, ნახეთ. ჩვეულებრივი იოდის ფერი დარჩა. Моклет, ეს გავიგეთ, რომ სახამებელი არ უევი, ანუ კარგი ხარისხია და შეგვიძლია ვენდოთ. Კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ვიდეოს ბოლოში გაჩვენებთ აი ამ პროდუქციის მარკას, რომელი ფირმა. ეს გავიგეთ. მოდით ახლა გავსინჯოთ რძე. რამდენად ხარისხიანია რძე? თუმცა თქვენ შეგიძლიათ რა გააკეთოთ, იცით, აი თუ ამ ფირმისა გეკნებათ, მაგალითად ჯერე შეამოწმეთ, მერე თუ სხვა ფირმისა გეკნებათ, ის სხვა ფირმისა შეამოწმეთ, რა იცით და გეცოდინებათ ყოველ შემთხვევაში, რომელია, რომელში ურევია რაღაცა რა, რომ რომელიც მავნეა ჩვენი ჯანმრთელობისთვის. ასე. აქაც არ ვიცი ახლა რამდენად გამოჩნდება, მაგრამ ვეცდები, რომ გაჩვენოთ. აი აბსოლუტურად არანაირად არ შეიცვალა ფერი. მე ხა კამერას ცოტაც დავწერ. აი, ნახეთ. აი. ანუ ჩვენი რძეც საკმაოდ ხარისხიანია. არ შეიცავს არანაირ მავნე ნივთიერებას. თუმცა რა უნდა გითხრათ, იცით, მეგობრებო? შეიძლება ახლა ამ ხაჭუში სახამებელი არ შედის. ამ რძეში შეიძლება რაღაცა ისეთი ნივთიერება არ შედის, რომელიც რეაქციაში შევაიოთთან, მაგრამ ესენი ისე არიან დაეშმაკებულები, ხო? ისეთ რამეებს, ესენი კი არა, საერთოდ ისეთ რამეს იგონებენ და ისეთ რამეს ურევენ, ხო? არ არის გამორიცხული, რომ საერთოდ იოდმა არ იმოქმედოს. ანუ ისეთი ნივთიერება იყოს შერეული, ხო ასია? მაგრამ რა ვიცი, მაინც ეს ერთ-ერთი მეთოდია შემოწმებისა და ყოველ შემთხვევაში ვიცით, რომ სახამებელი არ ურევია. ხო და ეხლა გაჩვენებთ უკვე. კაი, ესენი აღარ დაგვჭირდება. ეს არის ლაქტოზის გარეშე, ლაქტოსუს აწერია, აი აქ. ლაქტოზის გარეშე და ესე იგი ყველაზე მოთხოვნადიო რა, აი აქ აწერია, ყველაზე მოთხოვნადიო რძეო. აი ესე, მეგობრებო, არსებობს ამისი როგორც კეფირები ამ ფირმისა, მაწონი და რა ვიცი, სხვადასხვა რაღაცები, ასე ვთქვა, სხვადასხვა პროდუქცია აქ ამას. ეხლა გაჩვენებთ ხაჭოს, რომელი ფირმისაა და გეცოდინებათ, ან არა აქვს მნიშვნელობა, შეიძლება თურქეთში არ იმყოფებით, მაგრამ საქართველოში ნაყიდი ჩვეულებრივი ნებისმიერი ხაჭო შეგიძლიათ შეამოწმოთ. მაშინვე იცვლის ფერს თურმე. ეს პროდუქტი, ეს ფირმა არის მიშ. მიშ. მიშ, მიშ თუ მის? მის. ხო, მის. მიშკი არა, ეს მეგონა ის ამის კუდი მეგონა, სასოს კუდი მეგონა და შთი გითხება ეგრე როცა აქვს და მის, ეს არის მის. აი ეს. ასე რომ იცოდეთ, მეგობრებო, რომ მშვენიერი პროდუქცია 25%, ესე იგი რძის ნაღებს შეიცავს. ძალიან კარგი. მშვენიერია. ამის მე რა ყოველთვის ვიყიდი ამას ხოლმე. თუმცა იმისთვის, რა ქვია, ბიმში იყიდება, ბიმი მარკეტია ერთი, იყიდება ხოლმე, ადრე ვყიდულობდი ხოლმე, იქ ის სხვა მარკა იყო, ხაჭო. და მაინტერესებს, ერთი ბიმში უნდა ვიყიდო მერე და ის უნდა შევამოწმო. ძალიან მაინტერესებს, იმიტომ რომ ყური მაქვს მოპოვილი, რომ ბიმში მაინც და მაინც არ შემოდის
არ შემოდის ხარისხიანი პროდუქციაო და ნახოთ რა ვიცი, ანუ შერეული რა, ზოგი ხარისხიანია, ნუ ვერ გაიგებ რომელია ხარისხიანი და რომელი არა. აი ესე მეგობრებო, ამ პატარა ვიდეოთი მინდოდა რომ თქვენთვის მეთქვა, გამეზიარებინა თუ რომელი პროდუქტი, რომელი ასე ვთქვათ ფირმის პროდუქტი არის სანდო, გაჩვენეთ კიდევაც, შევამოწმე კიდევაც თქვენს თვალწინ, აგერ რამდენი ხანი დევს უკვე ესენი და აი არანაირად, არანაირად ფერი არ შეიცვალა არც რძემ და არც ხაჭონ. აი ასე. ძალიან კარგი მეცოდინება ამის მერე. არ ვიცი ახლა კეფირი მაწონზე უნდა შევამოწმო. ერთი წუთი დამელოდეთ მაწონზე უნდა შევამოწმო. მეგობრებო, მოდით ახლა, იმიტომ რომ გაგონილი მაქვს რომ სახამებელ ზურევენო რა. ხო და ნახოთ, ეს არის ასე ვთქვათ ყველაზე ცნობილი, აი ძალიან ძალიან ხარისხიანს რო ეძახიან. აი ეს ფნარს. და მოდით ნახოთ, მეც ძალიან მაინტერესებს ახლა უცბად გამახსენდა მაწონზე. ანუ რაღაცა დანამატებს რომ შეიცავს ეს გაგონილი მაქვს რა, იმიტომა ესე დანით რო იჭრება და რაღაცა ხო ხდებით და რა ვიცი. ჯობია რომ ფაქტები თვისაობით ხო ასეა. მოდით ახლა, აი მე როგორ მაინტერესებს მართლა. სულ დავხარჯეიოდი ამის გამო. ეს კოლზი არ გინდა. კაცრავად. მოდით ნახოთ. არ შეუცვლია ფერი მეგობრებო. მაგრამ აუცილებლად შევამოწმებს სხვა ფირმასაც. არანაირად არ შეიცვალა ფერი, უნდა იასამნის ფერი უნდა მიიყოს რა, აიაშკარად შეიცვლის ფერს. არა, არ შეუცვლია, ანუ კარგია. არ ვიცი, ან ჩემი იოდი არ ვარ და ან კიდე მართლა ხარისხიანი პროდუქტი ვერ გეტყვით. Ну მე, ვაიმე, მე რაც მოვისმინე, ხო, მინდოდა რომ მეც გამეკეთებინა ეს ექსპერიმენტი და დავწუნებულიყავი ამ ყველაფერში. ასე რომ მეგობრებო, დასკვნები თქვენ გააკეთეთ, მე ჩავატარე ექსპერიმენტი, დანარჩენი თქვენზეა დამოკიდებული. აი ასე. დაგემშვიდობებით ახლა, კარგი იყო თქვენთან ჭუკჭუკი, მაგრამ უნდა გავიქცეთ. ყოველს დარჩენილ საღამოს, მშვიდობიან საღამოს გისურვებთ, სიყვარულით სავსე საღამოს გისურვებთ. შევხვდებით მომდევნო ვიდეოში. აბა ჰედა, აბა ჰო, ნა, ვამდის.